Obrundit ჩვენ ისტორიმარი გახლავთ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი ბატონი ელდარ ბუბულაშვილი. Მოგესალმებით ბატონო ელდარ. Მადლობა მოგახსენებთ მობრძანებისთვის. Ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოში არსებული ლისიწმინდების შესახებ საუბარს და ამჯერად ჩვენ ვისაუბრებთ მაცხოვრის სამსჭვალის შესახებ. ბატონო ელდარ, ქართლის ცხოვრებაში ლეონტი ბროველი მოგვითხრობს, როგორც ჩვენ ვიცით, ქრისტეს სამსჭვალი, ანუ ეს არის ერთ-ერთი ლურსმანი, რომლითაც მაცხოვარი გააკეს ჯვარზე. ბიზანტიის იმპერატორმა კონსტანტინემ ახლად გაქრისტიანებულ მეფე მირიანს გამოუგზავნა საჩუქრად. აი, რა წყაროები ადასტურებს იმას, რომ ეს არის ნამდვილად ის სამსჭვალი, რომლითაც მაცხოვარი იქნა ჯვარზე გაკეს? Yeah. მოგესალმებით. Თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ქართლის ცხოვრების ერთ-ერთი ავტორი ლეონტი ბროველი აღნიშნავს, რომ საქართველოში ინახება უფლის კვართან ერთად უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე, ქრისტეს სამჭვალი, რომელიც ვნების დროს დალურსმული იქნა იგი. მაგრამ არა მარტო ლევონტი ბროველი, არამედ ჩვენ ქართველი წყაროებიც სხვებიც ადასტურებენ, რომ ნამდვილად ესე უფლის სამჭვალი საქართველოში შემოსვლებული იქნა მეოთხე საუკუნის 20-იან წლებში, როდესაც მოხდა წმინდა ნინოს მიერ ქართლის გაქრისტიანება და ქრისტიანობა სახელმწიფო სარწმუნოებად იქნა გამოცხადებული. მაგრამ არა მარტო ქართული წყაროები, არამედ მე-16, მე-17, მე-18 საუკუნის საქართველოში მოღვაწე კათოლიკე მისიონერებიც აღნიშნავენ ამას და გვაქვს ჩვენ ამ მხრივ ლათინური და იტალიური წყაროები. ასევე ძალიან საინტერესო არის რუსული წერილობითი წყაროები, რომელიც ძალიან საინტერესო და ძვირფას მასალას გვაძლევენ. Კერძოდ რუსი ელჩები და ამ ელჩობაში მყოფი სასულიერო პირები. ეს განეკუთვნება დაახლოებით მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეებს. განსაკუთრებით მე-17 საუკუნის რუსულ ელჩობის ჩანაწერებში არის საინტერესო ცნობები ამ საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ იმ თავითვე ნათელია, რომ უფლის კვართან ერთად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მეოთხე საუკუნის 20-იანი წლებიდან უკვე ფლობდა ქრისტიანობის ამ უდიდეს სიწმინდეს. გარდა ამისა, სხვა სიწმინდეებიც გვაქვს ჩვენ მაცხოვრის სახელთან დაკავშირებული, მაგრამ საინტერესოა, რომ ზოგიერთი სიწმინდის არსებობა ვიცით ჩვენ. აქაც ქართული წყაროები, ალბათ ამას მე შემდგომ გადაცემაში ვისაუბრებთ ამის შესახებ. ძალიან საინტერესოა, მაგრამ დიდი ნაწილი ჩვენამდე არ მოუღწევია. აი, სად არის მაგალითად ბუნებრივად ჩდება ეს კითხვა, ხო? არა, ამაზე კი მოგახსენებთ. კონკრეტულად მოგახსენებთ, კი, მოგახსენებთ ამის ქვემოთ, ძალიან ქვემოთ მოგახსენებთ ამის შესახებ, ძალიან საინტერესო საკითხია. თანმიმდევრულად მიყვეთ თვითონ წყაროების თხრობას და იქ უკვე გამოჩდება. ცნობილია, რომ თვითონ ესე იგი საქართველოში სახელმწიფოს სარწმუნოების ქრისტიანობის სახელმწიფო სარწმუნოებად გამოცხადება და წმინდა ნინოს ღვაწლი ამაში ძალიან დიდი იყო, დაემთხვა იმ პერიოდს, როდესაც კონსტანტინე იმპერატორმა და დედამ მისმა წმინდა ელენე დედოფალმა გოლგოთაზე მიაკვლიეს ესე ქრისტეს ჯვარცმის ადგილს და იმპოვეს ძელი ცხოვრების ჯვარი, რომელთაც ჯვარს აცვეს იგი. Da, ამის შემდეგ ეს თვითო ქართლურ წერილობით წყაროებში ამებებთან დაკავშირებით ყველაფერი ცნობილი არის. უკვე იციან, რომ აღმოჩნდა ეს ჯვარი და ძალიან საინტერესო არის თვითონ მიმართება ამის შემდეგ. მირიან მეფემ სწორედ ესე იგი გააგზავნა წარმომადგენლები ბიზანტიაში, რომ მოხდარიყო ქართლის გაქრისტიანება მასიურად. და ისინი ჩამოდიან აქ სასულიერო პირები და ნათლისღების მიღების შემდეგ მათ შორის იყო ჭეშმარიტი მღვდელი იოანე, რომელიც პირველი მთავარეპისკოპოსად ეკურთხა, მერე საქართველოს ეკლესიის წმინდანი გახდა. ამის შემდეგ მირიანი აგზავნის მთავარეპისკოპოს იოანეს დავალებით იმისა, რომ ძველი ცხოვრების ჯვრის რაღაც ნაწილი იქნეს ჩამოტანილი. კონსტანტინე, როდესაც გაიგებს ამას, სწორედ ძველი ცხოვრების ჯვრის ნაწილთან, ფეხთა ფისართან ერთად უფლის სამჭვალი იქნება ჩამოსვენებული საქართველოში. ქართული წერილობი წყაროებში, აი ლეონტი ბროველთან და სხვებთანაც მოქცევა ქართლისა, ისი პირდაპირ მითითებულია, რომ მან გამოატანა სამჭვალნი ხელთანი. ესე იგი, აქ მრავლობით ფორმაში არის. ესე იგი, ორი ჩამოიტანა და ამაზე ქვემოთ გვექნება საუბარი, რატომ ვაქცევთ ამას ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას. სწორედ ეს არის ის სამჭვალი კადრებში, რომელიც ჩანს, ის რომელიც დღეს საქართველოს ეკლესიის კუთვნილებას წარმოადგენს. ამაზე ქვემოთაც მოგახსენებთ.
Magram sa intereseze ahla tviton is fakti rom ai am ese ge chamasonebis dros ese ge rodesats es elchobas gadatsa da tsamoson ese ge sakartveloshi ერთი ფაქტი იქნა გათვალისწინებული. კონსტანტინემ დაავალა მათ შორის სასულიერო პირებს და კირით ხურუებს, რომელიც ბიზანტიიდან მოდიან, როგორც კი საქართველოს შევიდოდნენ, აეშენებინათ ესე ტაძრები. Და მართლაც, როდესაც ბიზანტი კონსტანტინოპოლის კონსტანტინეს დავალებით შემოდიან ისინი საქართველოში, ერუშეთში, წუნდასა და მანგლისში დაიწყეს შენება ტაძრისა და საინტერესოა რომ ეს იწმინდები იქ იქნა დასვენებული. Ai magazia Leonti Mroveli, Gueune Barom, se erușeci, da se nebulikna samčuali. Holo, se pehta pizzari, da se nebulikna mangliš. Magra, mokceva je kartlisa, ce te ganske je opulcno vas gazilus. Mokceva je kartlisa, je gazilus. Da, Arsen Beris, schoreba, metormete sa okulis mogoce, spindanino schoreba, ako se da se reli Arsen Beris, iz gadmocem srom. Ese samčuali, da se nebulikna mangliš. Holo, pehta pizzari, da se nebulikna. Erușeci. Ჩვენ უფრო ვემხრობით მოქცევაი ქართლისა ის ცნობას, იმიტომ რომ სამჭვალის მთელი ისტორია მანგლისის ტაძართან არის დაკავშირებული. Მაგრამ საინტერესო არის რამდენი სამჭვალი იყო საქართველოში. Აი ეს არის ძალიან საინტერესო. Სულ ხო 4? Არა, სულ 4 იყო, მაგრამ ქართულ წერილობით წარმოში მითითებულია რომ ეს არის ხელთანი სამჭვალი ხელთანი, ესე იგი. Da, ai cartul cerului, ar vrea să pindă pe nimeni timpul era sam cualnim, raulobit i pormita, ahmari. Da, amitom, se ghi, ako ori gulismova, bune privie, da, șem domni istoria zguiciu în epsilon, ne-am dilat de esa se ico. Sfata șoris, Kriste se sam cuali se șesahe, Kirion Sauks, Metsamete Saukonis, Bolus, Jerusul, Enaze, Gamu, Akradă, Mere, cartul Enaze, pastirši, da, žurnal Cremši, galdzelebe bi sahi, ce statia. Isic, zalian sa intereso detalibis, gadmukcens, am paktan da gavširivit. Da, kartul cerule bi cvarvepši, ese ge, tweet, ese ge, ori samčuali iko magram, ese ge, ese samčuali, rodisac, შემოსვენებული იქნა აშკარა ჩანს რომ აი მირიანი ძალიან ესე განიცადა ის რომ როდესაც შეიტყო რომ ესე იგი სამჭვალი შემოსვენებული იქნა და შეიტყო რომ ესე იგი ის ცხეთაში არ მოასვენეს არამედ დაასვენეს ერუშეთში და ესე იგი სიწმინდები დაასვენებული იქნა მეორე კიდე მანგლისში ძალიან ესე იგი ეწინა ეს მაგრამ დაამშვიდეს იმის გამო რომ უფლის კვართი ინახებოდა მათ ეს კიდევ უფრო და სწორედ აი ამ დროს მოხდა გამჟღავნება თვითონ უფლის კვართის ამაზე ჩვენ წინა საუბარში აღვნიშნეთ. მაგრამ თვითონ ამ ფაქტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სამჭვალის რაოდენობის შესახებ. ბუნებრივია რომ ესე იგი აქ კარგახანს იმყოფებოდა მაგრამ მე-7 საუკუნის 20-იან წლებში ეს სამჭვალი გატანილი იქნა საქართველოდან და ეს ამის გატანა უკავშირდება ჰერაკლე კეისარს. Მოგესწრებათ ჰერაკლე კეისარმა ესე იგი გარკვეულ პერიოდში იცით თქვენ ისტორიიდან რომ მე-7 საუკუნის მე-6 საუკუნის დასასრულსა და მე-7 საუკუნის დასაწყისში სპარსელებმა ეს ძელი ცხოველი ჯვარი მთლიანად მოიტაცეს და ჰერაკლე კეისარმა ილაშქრა 10-იან წლებში სპარსეთში ბაღდადი აიღო ის ხოსრო მეფე მოკლა და ეს ჯვარი უკან დაიბრუნა ამის შემდეგ ის საქართველოში ლაშქრობს 627-28 წლებში და სწორედ აი ამ ლაშქრობის დროს მას ეს სიწმინდები, მათ შორის ფეხთა ფიცარი და ქრისტე სამჭვალი წაუღია. აჰა. მაგრამ რამდენი წაიღო? ორი ხომ იყო ქართული წყაროებით პირდაპირ დავლებ. ორივე წაიღო თუ ერთი? ხო, ამაზე ქვემოთ აღნიშნავთ, ძალიან საინტერესო ეს ცნობა. ქართლის ცხოვრების მიხედვით წაიღო სამჭვალი, ესე იგი ფეხთანი, ესე იგი ორივე გაუტანია თითქოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ვახუშტი ბატონიშვილი ძალიან საინტერესო ცნობა ის ცნობა ძალიან ევროპული დონის ისტორიკოსი გახდა ის ამბობს რომ სამჭვალი არ წაიღო ორივე არამედ ერთი სამჭვალი წაიღო საგანგებოდ უსვავს ხალხს ვახუშტი რა წყაროს რა მასალას ეყრდნობა ჩვენთვის უცნობია მაგრამ კიდე გეუბნებით ეს ევროპული დონის ისტორიკოსი გახდა და ცარიელ თუ რა მასალა არ ქონდა ესე არაფერს არ დაწერდა და ბუნებრივია რაღაც ქონდა მას ამის ხელში სახები. Მაგრამ შემდგომი ისტორია ნათლად დადასტურებს, რომ მართლაც ერთი სამჭვალია წაღებული. იმ დროინდელ ქართლის ერისთავარც ადანესე ძალიან განუცდია ეხვეწა თურმე ბერს, რომ ესე იგი დაეტოვებინა სამჭვალი, მაგრამ ვერ მოხერხდა და ისე ესე იგი იძულებული იყო, რომ დათანხმებულიყო. მაგრამ ამის შემდეგ უკვე ჩვენ მე-13 საუკუნეში და მე-17 და მე-18 საუკუნის წყაროებში გვაქვს, რომ
საქართველოში კიდევ ორი სამჭვალი არის. Ესე გამოდის რომ ესე თუ კი წაიღო რა მოხდა. Აი ამის შესახებ ჩვენ როგორ დაბრუნდეს სხვა წყაროები არ გვაძლევთ ცნობას, ისე ვახუშტი ბატონიშვილი გვეუბნება რომ 1022 წელს როდესაც ბაგრატ მესამე დაქორწინდა ბიზანტიის იმპერატორის ძმისწულზე ელენე დედოფალზე, სწორედ ეს სამჭვალი დაბრუნებული იქნა. მაგრამ აქ დაბრუნებაზე ხაზგასმა არის მხოლოდ ერთ სამჭვალზე. ესე იგი, მანამდე ერთი სამჭვალი საქართველოში ინახებოდა. ესე მე-19 საუკუნის ძალიან საინტერესო წყარო გვაქვს, ეს არის უკვე მანგლისში დაცული სამჭვალი და რუსუდანის ძე დავით მეექვსე ნარინი, ესე იგი წარწერაც აქვს ამ ბუდეს, ესე იგი ოქროს მიტრას უკეთებს ამ სამჭვალს, სადაც ჩასვენებული იქნება. ეს მიტრა არ არის თავსაბურავი, ეს არის ამ სამჭვალის შესანახი. ეს ოქრო და წარწერაც ამშვენებდა ამას. ეს წარწერა შემორჩენილია და ჩვენ გვაქვს უკვე ეს ეპიგრაფიკული ძეგლი. ასე რომ მე-19 საუკუნეში უკვე ეს სამჭვალი და არის დაფიქსირებული მანგლისის ტაძარში. ამიტომ ვახუშტის ეს ცნობა რომ მეორე სამჭვალი იყო, უნდა იქნეს სარწმუნოწარე. მაგრამ მე-17 საუკუნეში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ცნობები. უკვე კათოლიკე მისიონერები და რუსული წერილობით წყაროები მეორე სამჭვალს ასახელებენ დასავლეთ საქართველოში. აი ძალიან საინტერესო ეს. მაგალითად, ესე იგი იერუსალიმის პატრიარქი დოსითეოსი წერს, რომ წალენჯიხაში მონასტერში მას უნახავს ერთ-ერთი სამჭვალი. და იმედა დასავლეთ საქართველოში კიდევ სხვა წარმოებიც გვაქვს რომ წალენჯიხაში და ბედიაში ყოფილა და ზოგი კიდევ გელათში ასახელებს. ეს ერთი და იგივე სამჭვალია, მაშინ ეს სიწმინდეების გადატანა განმასვენება ჩვეულებრივ მოვლენა იყო და ამიტომ ეს გადატანა განმასვენება ჩვეულებრივ ხდებოდა. რაც შეეხება ბოლო პერიოდს, ეს ძალიან საინტერესო არის. ესე იგი აი უკვე სამჭვალი მე ესე იგი მე-17 საუკუნის ბოლოს ერთი სამჭვალი გატანილი იქნა რუსეთში. და დღეს რუსეთში არის ერთ-ერთი სამჭვალი. და ეს უკავშირდება არჩილ მეფეს, ეს გახლავთ ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზის ძე, ის იმერეთში მეფობდა და 1682 წელს წავიდა იმერეთიდან რუსეთში გაემგზავრა და თქვა რომ ესე იგი გელათში დაცული სამჭვალი წაეღო. წამოიღო, მაგრამ წყარო გვეუბნება რომ ესე კათალიკოსი იმერეთისაო დაეწია და თქო ესე ნუ წაიღებო, მათს ნუ მოაკლებ ქვეყანასო. მაგრამ მოაჭრეს წვერი და ნაწილი დატოვეს ეს. მაგრამ რუსულ საიტებზე და რუსულ ისტორიკებში მიჩნეულია, რომ დღეს არსებული რუსეთში რაც სამჭვალია, ეს უნდა იყოს იმერეთიდან წამოღებული, რაც სწორი არ არის. რატო იცით? იმიტომ არ არის, რომ რუსეთში დაცული სამჭვალი გატანილია აღმოსავლეთ საქართველოდან. ამის შესახებ ცნობას ვახუშტი ბატონიშვილი გვაძლევს. ხა ვახუშტი გახდათ არჩილ, ესე იგი ვახუშტის მამა ვახტანგ მეექვსე იყო ძმისწული არჩილ მეფისა და ამიტომ ვახუშტი იმ გარემოში მოღვაწეობდა, იმ გარემოს იცნობდა და მართლაც რუსეთში გატანილი სამჭვალი ეს იყო მანგლისიდან წაღებული. მანგლისში დაცული სამჭვალი დაახლოებით ესე იგი მე-16 საუკუნეში სიონში გადმოდის. იმიტომ რომ მანგლისის სამიტროპოლიტო სიონს შეუერთა და ამის შემდეგ ეს წაიღო და ამ სამჭვალს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. 1682 წელს როდესაც ჩავიდა ვახტანგი ასტრახანში, ვახუშტი ის არჩილ მეფე ვახუშტი ის გააჩერეს ასტრახანში, ცირეხანს შეაყვანეს და აქ ახალი წელი იყო, სამი წელი იყო იქ, იმიტომ რომ რუსეთში იყო ესე ტრადიცია, როდესაც ვინმე მივიდოდა, საგანგებოდ უნდა გამოეკვლეთ, რა მიზნით მიდიოდა. და ერთ-ერთი ახალი წლის წილინ ღამეს სანთელი დაუნთეს და გაჩნდა ხანძარი. დაიწვა ყველაფერი, მაგრამ გადარჩა ეს სამჭვალი, რომელიც ოქროს ბუდეში იყო და სამჭვალი ამის შემდეგ ჩაასვენეს და არჩილი სესიაცქოიში დასახლდა. იგი 1713 წელს გარდაიცვალა და 13 წლის შემდეგ მისმა მეუღლემ, ქვრივმა ეკატერინემ ორ გუნდელ მონაზონს, გაბრიელ და არსენს დაავალა ჩუმად, რომ ეს სამჭვალი ისევ საქართველოში დაბრუნებულიყო. მაგრამ რომ მოქონდათ ეს სამჭვალი ყაზანში, მათ გაჩერდნენ და ამ დროს წამოეწიათ არტემ ვოლინსკი, ეს რუსი დიპლომატი გახდა, მან ყველაფერი გაიგო და ყაზანის მიტროპოლიტ ტიხონს ყველაფერი მოახსენა, რის გამოც ეს სამჭვალი ჩამოართვეს მას და პეტრე პირველის ბრძანებით ერთხანს ყაზანში იყო და შემდგომ მოსკოვში გადაასვენეს, სადაც ეს მიძინების ტაძარში იყო და ამჟამად ეს სამჭვალი ის ოქროს მიტრის ბუდი აღარ აქვს. და ეს კრემლის მუზეუმში ინახება, დაკარგული არის. მაგრამ ჩვენ წარწერა გვაქვს და თვითონ
Zardakhshe, romelic 1688 წელს თარიღდება, ეს არჩილ მეფის მოპირკეთებულია და ძალიან კარგი ძვირფასი თვლებით არის შემკული და რუსეთში ამხრივ მოხდა. Რაც შეეხება იმ წაჭერელ სამჭვალს, ეს სამჭვალი ქუთაისში იყო კარგახანს და მერე იკარგება მის შესახებ ცნობები და როდესაც მე ამ სიწმინდეზე მუშავდი, უწმინდესა და უნეტარსთან შეხება მქონდა და უწმინდესორე დაუსვი კითხვა, როგორ მოხდა ეს სამჭვალი თბილისში. უწმინდესმა ამაზე ზუსტი პასუხი არ გვეთხრა, ალბათ იმის გამო რომ მაინც დაფარული ნაყოფელიყო და ეს სამჭვალი ერთ-ერთი მონასტრიდან ჩამოსვენებული იქნა და ამჟამად სწორედ საპატრიარქოშია დაცული და წაჭერილი აქვს. ძალიან საინტერესოა თვითონ რომ მოსკოვში, კრემლში დაცული სამჭვალი არის და 14 სანტიმეტრ ნახევარი და ჩვენთან 11, იმიტომ რომ ეს წაჭრილი აქვს ეს ნაწილი და სტორდის სამჭვალი, რომელიც თავის დროზე მოხდა წვეტის მიღება. საინტერესო ერთი ფაქტის აღნიშვნა რომ სამჭვალზე ესე ხდებოდა დაფიცებაც კი ერთგულებაზე და ფიცის გატეხა ძალიან დიდი ცოდვად ითვლებოდა და ძალიან სხვა მასალებიც ალბათ დრო აღარ დაგჭა ჩვენ და დრო უნდა ცოტა დაგჭა ღვთისნება ჩანს ამაშიც ბატონო და რაც თქვენ ძანეთ ეს ისტორიები რაც მოყევით რომ მაინც აი ამდენი მცდელობის შემდეგ რომ ეს სამშვალი ყოფილიყო ჩვენ ქვეყნიდან გატანილი საბოლოო ჯამში მადლობა ხმებს მაინც აღმოჩნდა ჩვენთან ხო დიახ, რა არის ისიც ძალიან საინტერესო იყო რომ აი წერილები გვაქვს ჩვენ ბესარიონ ორბელიშვილი კათალიკოს პატრიარქი გახდა 1728-39 წლებში. ის ვახტანგ მეექვსეს გულის ტკივილი წერს, ეს სამჭვალი რაც წავედა ქართს მადლი მოაკლდაო. აი რა თქვენ როგორი თქვენი ოჯახი როგორ რადღეშიაო, ეს უფლის საჯელია ჩვენს მიმართო. ქვეყანა დაქცეულიო, საშინელი ვითარება და აიმიტომ ეს სამჭვალი ექნეს დაბრუნებულიო. ვახტანგ მეექვსე მიმართა ჯერ კიდევ პეტერე პირველი კატეგორიული წინააღმდეგი იყო და აკრძალა რომ ეს სამჭვალი არ უნდა დაბრუნებულიყო საქართველოში. და შემდგომაც იყო მცდელობა ამის დაბრუნებისა, მაგრამ ეს მცდელობა ყოველთვის მარცხით დაიწყო. სწორედ ამიტომ ალბათ რამდენი დიდი მტერი ყავს გარშემო ამ პატარა ქვეყანას და ის სწორედ მაგიტომ ამ ხელსიწმინდეებს ფლობს ჩვენი ქვეყანა. მაგრამ ერთი ფაქტი მინდა აღნიშნო, ეს არის კი ამით დავასრულოთ. ეს არის ერთი ფაქტის აღნიშვნა, რომ ესე იგი დანარჩენი სამყაროში როგორა პრეტენზიები სხვებსაც აქვს. ტირიში არის მაგალითად სამჭვალი, მაგრამ ეს სამჭვალი არის უფრო ფეხთა ფიცრის, ესე ფეხთა სამჭვალი გახლავთ. და არის კიდევ ერთ-ერთ მუზეუმში თურქეთში დაცული სამჭვალის ერთი ფოტო. ფოტოებიც აცხადებენ მის აცხადებენ, აცხადებენ. სულ მაგალითად ახლა ინტერნეტ საიტებზე რომ ნახე მე მასალა დაახლოებით სოფლიოში 12 ქრისტეს სამჭვალი არის, მაგრამ საინტერესო ის არის რომ ერთ-ერთი გერმანელი ავტორი გახლავთ ოგუსტ რაინერი, რომელსაც ჩემთან ურთიერთობა აქვს და მიუხეშია ძალიან ბევრი სიწმინდეები დაცული, ეს მეორე მსოფლიო ომის დროს მონაპოვარი არის, ძალიან საინტერესოა და სწორედ ამ პიროვნებამ მე წერილობით შემოტყობინა რომ მასაც ასე იგი რომ 12 ქვეყანა აცხადეს პრეტენზიას და როდესაც ჩვენს ინგლისურ ენოვან ნაშრომს გაეცნო ამის შესახებ, ის პირდაპირ განმეცხადა, რომ არც ერთი წერილობითი წყარო ზუსტ ინფორმაციას ისეც, როგორც ქართული წყაროები ძლევა ქრისტეს სამწვალის შესახებ სხვა ქვეყნის წყაროები არ გვაძლევს. თუმცა მოკლედ რომ გვიპასუხო და დავასრულოთ ბატონო, ქართული წყაროების გარდა, ისტორიული წყაროების გარდა, უცხოური წყაროების თუ ადასტურებს იმას, რომ საქართველოში დიახ, მოგახსენეთ მე, ეს არის ლათინური წყარო, იტალიური წყარო და თქვენ ეს სწორედ რუსული წერილობითი წყარო. კეთილი, მოკლედ რომ დავაანონსოთ ჩვენი შემდგომი გადაცემის თემა. მომავალში ჩვენ ესე იგი ვისაუბრებთ ქრისტეს უფლის სახელთან დაკავშირებულ სხვა სიწმინდებზე, ეს იქნება ძველი ცხოვრების ჯვრის ნაწილები, ძალიან საინტერესო საკითხია პინაკი, ესე იგი საიდუმლო სერები დროს ის თასის ნაწილი ჩვენთან ინახებოდა. ქრისტეს წვერის ისა ღერები, ქრისტეს სისხლი, ღრუბელი ქრისტესი, ჩვენ ნახეთ თვით ფოტომასალაც გვაქვს მაგისი და სხვა, ბევრი სხვა. ვიზუალურადაც საშუალება ჩვენს რომელითაც ესე იგი გვემეს უფალი და
Salin s-a interesat de am temele. Sau bari dîdi magoba, și am de gătit ceva tânde dacă am știut obiți. Nahamdis. Prevașcând, tu mai curabil, istoric medicină, bătă doctori, profesori, geolati, medicină, bătă academii, să academicosi, bătă niel dar bubulașuli sau probda, se te udi desisit medicină, să hai progres matzhovri, samșcualia, ce am gvelu de bă, cam așa bolit, ele mai curabil, Gheorghe Rogorțuici. Gismet. Dilam și dobisa. O găsal mă vid. Gismet, ce am Tilam și dobisa. Tilam și dobisa. O găsal mă vid. Ca gățanit, tu șei zleba. Notarie, banuide. Ძალიან სასიამოვნოა. Ბატონ ჩემო, დღეს შეკითხვა ასე იყო დასმული. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მოციქულთა ხანის ერთ-ერთი პირველი მოწმობაა საქართველოში წმინდა მატათა მოციქულის საფლავის არსებობა და თქვენ უნდა გეპასუხოთ შემდეგ კითხვაზე. ჩვენი ქვეყნის რომელ კუთხეში განისვენებს იგი? ბატონო, როგორ გესმით ჩვენი? ნახოს უიოს ციხესთან. აჭარაში. Îmi xanat absari ercu amat că să amasă ce găsesc. Tidi madloba, armate pe obscii sure. Talian tidi madloba, băt an notar simeti viconiu tram momal și stăguic. Acșiu de băt, cun cadet semis mom de unos umreb tanet să stau bruntebi.